ანდრე, ნახე. პროდიუსერი, ეს არის ჯერ დაღეჭე და მერე ილაპარაკე. არა, უნდა ჭამო. რა მნიშვნელობა აქვს ხუთ კაცს? პროდიუსერი. ხუთი კაცი გელოდებით ერთი საათი და ეხლა ეგ მოსვლა რა კონტროლი? გასაგებია, მერე რა რომ ელოდები? ნუ იმ უპატივცემულობაა. სხვა დროს მე ველოდები. არავის არ ელოდები, სულ შენ აგვიანებ რა და სულ რო არ აგვიანებდი არ გეტყოდი ეხლა მაგას რა. ნოე, ხო შეიძლება ეხლა რომ გაჩერდე და დავამთავრო? ნუ მე თავიდან დამშვებ. ბავშვებ საბოლოოდ მე არა, არანაირი მუხტი არ მაქვს ბავშვი ეხლა ჩაწერის რა. აი ესე. ნინი, ხო, მქონია ეხლა მუხტი რომ ეხლა გეხვეწები ხა შენ მუხტებზე ვიზრუნო მე? უნდა იზრუნო, აბა რა. რატომ უნდა მაგრამ კიდია შენი მუხტი? ხოლმე მე მაგრამ კიდია შენ ერთ საათი დაგვიანებული მოსვლა. მაშინ მე წავა. მოიცა, სად წავა, ერთი წავა. ო აი ეხლა ანდრი! ნუ ბავშვობ ეხლა, ნუ ბავშვობ ეხლა. წავა, ერთი წავა, ყურე. ერთი წავა. მოკლედ ამ ადამიანს ხო. ავიწყდება რომ არის ჩვენსავით წამყვანი. გავიგე, დავაგვიანე, მე ბოდიში მოვიხარე ამის, მაგრამ ესეთი ეხლა თავზე გადაჯმა არ გინდა. თავზე გადაჯმა არის შენი საქციელი რა. კაი, დაწყნადით რა გეხვეწებთ ბიჭო. მე ესე მგონია რა. აი დავიწყეთ ანდრე ვაფშე არ ანდრე, ეხლა ნუ ცანცარებ, ანდრე, შენ რაღა დაგეკეთე. ანდრი! ნუ რა ანდრი, კაი, მართლა. ჩაწერა იწყება ნუ შენ კიდე რა დაიწყებ ხოლმე ამ ანდრი, შენ მე ჩვენ კაცი ო ეხლა ვინ გამოგეკიდე? ანდრი, შენ ნოე, გაჩუმდი შენ. არა, რაც უნდა ის ანდრი, მოbrunდი. კაი, ეხლა რა ნუ რა არის ეხლა ნოე ეს, ა? არა, ჩვენ აი რატო გადაწყვიტე რომ ეხლა ესე უნდა მასხნა ერთ საათზე? ბიჭო ხო რა არის რა უნდა იცოდეს, ვერ გავიგე, ერთ საათის გამო ეხლა რა.